საქართველოს პრემიერ-მინისტრი ბუდაპეშტში ირაკლი ღარიბაშვილი კონსერვატიული პოლიტიკური მოქმედების ყოველწლიურ კონფერენციაზე სიტყვით გამოვა. ასევე დაგეგმილია მაღალი დონის ორმხრივი შეხვედრები. დელეგაციის შემადგენლობაში არიან ასევე საგარეო საქმეთა მინისტრი ილია დარჩეშვილი, მთავრობის ადმინისტრაციის ხელმძღვანელი რევაზ ჯაველიძე. ქეთევან ქარდავა გვერდება უნგრეთის დედაქალაქიდან. მოგესალმებით ხატია, კონფერენცია ეძღვნება კონსერვატიულ მიდგომებს. ორგანიზატორები დაინტერესებულები არიან ამ მიდგომებით და მათი მომავლით და ამაზე დისკუსიას დაეთმობა ორი დღე უნგრეთში. ბუდაპეშტი მეორედ მასპინძლობს ამ კონფერენციას მაღალი დონის სტუმრებით. დილას გაიხსნება ეს ღონისძიება, ჩვენ მოვისმენთ საქართველოს პრემიერ-მინისტრის ირაკლი ღარიბაშვილის გამოსვლას. დამსწრე საზოგადოებას მიმართავს უნგრეთის პრემიერ Victor Orbani. Ეს არის პოლიტიკური პლატფორმა იმ ღირებულებებზე სასაუბროთ, რომელსაც ჩვენ ვიზიარებთ და იქნება დეტალურად მსჯელობა ამ ყველაფერზე, რა ძალიან კარგი შესაძლებლობაა, რომ განსაზღვროთ ეს ღირებულებები და ის თუ რა უნდა გაკეთდეს. ამაზე არის საუბარი ამ კონფერენციაზე. ჩვენ ვესაუბრეთ დღეს უნგრეთის ელჩ საქართველოში და უნგრელი დიპლომატი კონფერენციაზე და მის მნიშვნელობაზე ირაკლი ღარიბაშვილის ამ ღონისძიებაში მონაწილეობის გარდა გაკეთებდა აქცენტს იმ ურთიერთობაზე, რაც აკავშირებს უნგრეთსა და საქართველოს. Premier-ministri გასულ წელს იმყოფებოდა უნგრეთში, სადაც ჩვენ მოვისმინეთ არაერთი მხარდამჭერი განცხადება ვიქტორ ორბანის მხრიდან საქართველოს ტერიტორიული მთლიანობისა და სუვერენიტეტის შესახებ, ასევე უნგრეთის მტკიცე მხარდაჭერის შესახებ, როდესაც საქმე ეხება საქართველოს ევროპულ მომავალსა და კანდიდატის სტატუსის მინიჭებას. ჩვენ ასევე ვესაუბრეთ საქართველოს ელჩს უნგრეთში და მათ კომენტარებს გთავაზობთ. Mihari Arom Klaumezleva, Shesad Zlebloba, Bukarestchi, umaspinzlo Sakartvelos premier-ministrs, mis aghmatebuleba Irakli Gharibashvilis. Gasul tsels chon khonda shesanishnavi shekhvedra, sadats ori kveqnis premier-ministrma or kveqanas shoris arsebuli urtiertobebis strategiul doneze aqvanis gadatsqvetileba miigo. Amis shemdeg chon kheli movatsaret zalyan mishnolovan dokuments, romelits diversifitsirebis gegmis farglebshi itvalistsinebs energiis imports Azerbaijanidan Ungretchi, Sakartvelosa da Ruminetis territoriebis gavlit. Ჩვენ ასევე განვიხილეთ მთელი რიგი დაგეგმილი პროექტები, რომლებსაც უკავშირდება ბევრი ვიზიტი უნგრეთში და საქართველოში. ოქტომბერში იგეგმება სამთავრობო სამიტი თბილისში. ამჯერად კი ჩვენ ვასპინძლობთ მის აღმატებულებას კონსერვატიული პოლიტიკური მოქმედების ყოველწლიურ კონფერენციაზე, რომელიც წარმოადგენს ამერიკელი პოლიტიკოსების და ყველა იმ ადამიანის უმნიშვნელოვანეს კონსერვატიულ შეკრებას, რომლებიც დაინტერესებულნი არიან კონსერვატიული მიდგომების მომავლით. უნგრეთი, როგორც კონსერვატიული ქვეყანა, სამ მნიშვნელოვან ღირებულებას ეფუძნება: ოჯახი, ქრისტიანობა და ჩვენიერი. ფიქრობ, სწორედ ამ დამოკიდებულებით აიხსნება ჩვენი მეგობრობა საქართველოსთან და სწორედ ამიტომ მოხარულნი ვართ, რომ მისმა აღმატებულება საქართველოს პრემიერ-მინისტრმა მიიღო ეს მოწვევა სიტყვით გამოსულიყო ამ მნიშვნელოვან კონფერენციაზე. მოგეხსენებათ, საქართველოს პრემიერ-მინისტრი სამუშაო ვიზიტით იმყოფება ქალაქ ბუდაპეშტში, სადაც იგი მონაწილეობას მიიღებს და სიტყვით წარსდგება კონსერვატიული პოლიტიკური მოქმედების კონფერენციაზე. ეს კონფერენცია უკვე მეორეჯერ იმართება ქალაქ ბუდაპეშტში. ასევე მოწვეულნი არიან სხვადასხვა ქვეყნის მაღალი დონის წარმომადგენლები კონფერენციაზე. ვიზიტის ფარგლებში პრემიერ-მინისტრი ასევე გამართავს მაღალი დონის ორმხრივ შეხვედრებს, რაც კიდევ ერთხელ ხაზს უსვამს საქართველოსა და უნგრეთს შორის არსებულ მჭიდრო ურთიერთობებს. კონფერენციამ სათავე აიღო 70-იანი წლებიდან და ყოველწლიურად იმართება. ჩვენ ასევე, როგორც მოისმინეთ, გავიგეთ, რომ ოქტომბერში იგეგმება სამთავრობო სამიტი საქართველოში უნგრეთიდან. ამ თემასთან დაკავშირებითაც დამატებით დეტალებს სავარაუდოდ ხვალ გავიგებთ. საქართველოს პრემიერ-მინისტრი გამოვა სიტყვით, უნგრეთის პრემიერ-მინისტრი, ასევე კონფერენციის სპიკერებს შორის არიან სლოვენიის და ჩეხეთის ყოფილი პრემიერები. მადლობა, ეს ქეთი ქარდავა იყო ბუდაპეშტიდან.